მოგესალმებით, მეგობრებო, კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტისათვის, როგორც მოგეხსენებათ, მაისის თვე არის ჩერქეზული თვე. ამ თვეში ყველა ლექცია დაეთმობა ჩერქეზებს, ადიღეელებს, ჩვენი რეგიონის ჩრდილო-დასავლეთით მცხოვრებ ხალხებს. გვექნება საუბარი ჩერქეზულ ტრადიციებზე, მუჰაჯირობაზე, დიასპორაზე. აი ამ საკითხებს მიმოვიხილავთ და ცხადია, პირველი ლექციის წასაკითხად ჩვენ მივმართეთ ბატონ ნუგზარ ანთელავას, პროფესორს, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორს, ჩერქეზული კულტურის ცენტრის ერთ-ერთ მთავარ და წამყვან მეცნიერ თანამშრომელს, ადამიანს, რომელიც წლებია იკვლევს ჩრდილოკავკასიელ ხალხებს, განსაკუთრებით კი ჩერქეზებს. გამოცემული აქვს ძალიან მსხვილტანიანი წიგნები, მათ შორის ერთ-ერთი სახელწოდება გახლავთ ჩერქეზული კულტურა. გამოცემული აქვს ენციკლოპედიური ტიპის რამდენიმე ნაშრომი, რომელიც აღწერს ჩრდილოკავკასიელი ხალხების ტრადიციებს, რიტუალებს. და მოკლედ ძალიან კომპეტენტური პირი გახლავთ ბატონი ნუგზარი ამ მიმართულებით და რაც მთავარია, იგი ჩვენი მეგობარია, კავკასიური სახლის ძალიან ახლო ადამიანია და ყოველთვის გასაჭირში თუ ყინში ჩვენს გვერდით დგას. ბატონო ნუგზარ, ჩვენი სტუდენტები და მსმენელები პირველად არ შეეხებიან თქვენი ლექციის საშუალებით ჩერქეზულ თემას. თქვენ მოგეხსენებათ 21 მაისს აღინიშნება ეს ასწლიანი ომის დასრულების თარიღი და სულ ცოტა ხანში თქვენ ნახავთ ჩვენს გვერდზე ძალიან ძვირფას ჩემთვის ვიდეო მასალას. ჩვენი მსმენელები, თქვათ, ყვარლის რაიონში, სიღნაღში, თელავში, თბილისში, ქუთაისში, გორში, ზუგდიდში შეიკრიბნენ, მივიდნენ მდინარეებთან, მიიტანეს იქ ყვავილები და აღასრულეს ის რიტუალი, რომლითაც პატივს მიაგებენ ხოლმე აი ამ ჩერქეზულ ასწლიან ომში დაღუპულ ადამიანებს, შემდეგ მუჰაჯირობის დროს დაღუპულ ადამიანებს, ასე რომ ემოციურად ეს თემა შორს არ არის ჩვენი მსმენელებისათვის. მე რამდენადაც ვიცი, საქართველოს საზღვარგარეთ ჩვენს ემიგრაციაში მყოფი მსმენელებიც დაინტერესდნენ ამ აქტივობით და ისინი შეეცადნენ, რომ იგივე რიტუალი აღესრულებინათ. ასე რომ დიდი მადლობა ამ ადამიანებს, რომ ეს დღე ახსოვთ, ესე განიცადეს ეს დღე, აღნიშნეს ჩერქეზთათვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თარიღი. ეხლა კი დროა, რომ უფრო საფუძვლიანად შეისწავლონ და გაიგონ ჩერქეზების შესახებ ასე ვთქვათ, სხვადასხვა ცნობები, სხვადასხვა მიიღონ ცოდნა ჩერქეზების შესახებ. ბატონი ნუგზარი დღეს ისაუბრებს ჩერქეზული ტრადიციების, საზოგადოებრივი თვითრეგულირების ძირითადი ინსტიტუტების შესახებ. მე მას ვთხოვე, რომ რამდენიმე ძირითადი ტრადიცია გამოეყო, რომ უფრო კონკრეტული და ადვილად აღსაქმელი ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ჩერქეზთა ყოფითი კულტურის დეტალები და საკითხები. ვინც ჩერქეზების შესახებ ზოგადი მიმოხილვით დაინტერესდება და ზოგადი მიმოხილვის სახის ლექციების მოსმენა მოუნდება, მას შეუძლია ეწვიოს YouTube-ზე ჩვენს არხს, სადაც ბატონი ნუგზარის რამდენიმე ლექცია ატვირთული და ზოგად წარმოდგენის შექმნა იმ მასალების საშუალებით იქნება შესაძლებელი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო ნუგზარ, მე ვიცი, რომ თქვენ ახლა ზუგდიდში ხართ, ვიცი, რომ 21-ში თქვენც ჩაბრძანდით ანაკლიაში მდებარე მემორიალთან და ასე რომ თქვენი ასე ვთქვათ აქ არ ყოფნის მიზეზი ეს არის და დიდი მადლობა, რომ მაინც მოიცალეთ და მაინც აპირებთ ჩვენთან აი ამ ფორმით ლექციის წაკითხვას. ახლა გავჩუმდები, ბევრს არ ვილაპარაკებ და თქვენ გადმოგცემთ სიტყვა. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ შესაძლებლობისთვის. მე მივესალმები ჩვენს მსმენელებს, ახალგაზრდებს, ძველგაზრდებსაც თუ არიან ესეთები. და დიდ მადლობას მოახსენებ იმისთვის, რომ ყურადღებით უნდა მომისმინო. ესე იგი, რუსულები სწავლაში და განათლების მიღებაში დიდ წარმატებებს და იმედია, რომ ჩვენი კომუნიკაციაც ესეთი სასარგებლო იქნება მათთვის. და ვიდრე გადავიდოდე კონკრეტულად იმ საკითხზე, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, იმ თემებზე უფრო სწორედ, მანამდე მინდა ვთქვა, რომ უთხრა ჩვენს მსმენელს, რომ
ჩემსაუბარში ჩერქეზები და ადიღები იქნება ნახსენები, იმიტომ რომ ადიღე გახლავთ საერთო სახელწოდება აფხაზეთის, თვით სახელწოდება აფხაზების მეთქი ბოდიში ჩერქეზების, ანუ თვით სახელწოდება გახლავთ ადიღე და გარე სახელწოდება, ანუ მეზობლები და სხვა ხალხები რასაც უწოდებენ, ეს არის ჩერქეზი. ამიტომ არ უნდა გაუკვირდეთ თუ პარალელურად გამოიყენებ ტერმინს, ესე იგი ეთნონიმს ადიღეს. ახლა წარმოდგენა რომ ვიქონიოთ საერთოდ ჩერქეზულ ტრადიციებზე, მათ წესჩვეულებებზე და ასე შემდეგ, ამისთვის აუცილებელია ვიცოდეთ ვინაა ეს ხალხი, რითი სუნთხავს, რა იყო მისთვის დამახასიათებელი ისტორიულად, ტრადიციულად. საამისოდ მე ძალიან მოკლედ ვინდა მიმოვიხილო ის საკითხები, რომლებიც თქვა დაკავშირებულია ჩერქეზულ ეთიკასთან, ეთიკურ ნორმებთან, ეთიკეტურ ნორმებთან, და მე რა თქმა უნდა გადავალ იმ თემაზე, რომელიც თქვენ ბრძანეთ, ანუ საზოგადოებრივი თვითრეგულაციის ტრადიციულ ინსტიტუტებზე, რომლებმაც გადამწყვეტი როლი ითამაშეს თქვა თავის დროზე და რომელთაგან ზოგიერთი დღესაც თამაშობს ამ როლს ჩვენ დაგასახარად, იმიტომ რომ ტრადიციასთან ურთიერთობას ჩერქეზები აწყვეტენ და უფრო მეტსაც გეტყვით, ისინი მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან თქვათ მათ გამოიარეს ქრისტიანობაც, თქვათ დღეს არიან ისლამის მიმდევრები, ქრისტიანები დარჩან მხოლოდ მოზდოკელ ჩერქეზებში, ძალიან მცირენი არიან ისინი. მიუხედავად ამისა, ისინი ძალიან, ესე იგი, შეიძლება ითქვას, ესე იგი, ებღაუჭებიან ამ ტრადიციულ რელიგიას. და ეს რელიგია მათთვის როგორც ჩანს განსაზღვრელიცაა ბევრ რამეში, იმიტომ რომ ისინი არც თავგადაკმული ისლამის მიმდევრები არიან და არც ვთქვათ ის ნაწილი, რომელიც ქრისტიანია, ამით მაინც და მაინც ისე არ სუბდგმულობს, როგორც ვთქვათ ქრისტიან შეეფერე. და ტრადიციული რელიგია, ეს ის რელიგია მათი, რომელიც ჩერქეზებს მიაჩნიათ, რომ ხსნა არის სწორედ ამაში და არა იმაში, რაც მერე ვთქვათ გარედან შემოვიდა, ანუ არც ქრისტიანობაში თავის დროზე როგორც ჩანს და არც მერე მას შემდეგ, რაც ისლამი გაბატონდა ჩერქეზებს შორის. და ბევრი, ესე იგი, ისეთი საკითხები, რასაც საზოგადოება ვერ წყვეტს, ვთქვათ, ან იმ კანონებით, რა კანონებიც მოქმედებს, ვთქვათ, დღეს ადიღეს, ყაბარდო-ბალყარეთისა და ყარაჩაი ჩერქეზეთის ტერიტორიაზე, სადაც ცხოვრობენ ეს ჩვენი ჩერქეზები, მიმართავენ სწორედ იმ სალოცავებს, რომლებმაც შეიძლება ვთქვათ ხელი შეუწყონ მათ ამ პრობლემების გადაწყვეტაში. ამაში ჩერქეზები ძალიან გვანან აფხაზებს, რომლებიც ვთქვათ მაშინაც კი, როცა ვთქვათ კრიმინალური ვითარება ძალიან კრიტიკულ ზღვარს აღწევს, მიდიან თავიანთ ძირითად სალოცავში, რომელიც ბზიფის აფხაზეთში მდებარეობს, დიდრიფშნი ხა ეგრეთ წოდებული, და იქ ეხვეწებიან დიდრიფშნი ხას, რომ ესე იგი როგორმე დაგვეხმარე ამ კრიმინალების მოძულებაში და ასე შემდეგ. აი შორიდან ცოტა უხერხულადაც შეიძლება თქვათ წარმოიდგინოს სმენელმა თუ მაყურებელმა ამ საქმის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისინი თვლიან, რომ ეს არის თქვათ მათი მხსნელი, ეს ტრადიციული რელიგია. საერთოდ ტრადიციულ ჩერქეზულ საზოგადოებაში ნორმატიული საფუძვლის ფუნქციებს ასრულებდა ეგრეთ წოდებული ადიღა ხაბზა, ასე ეგრეთ წოდებული. ეს გახლავთ ჩვეულებითი სამართლისა და ეთიკური ნორმების ორგანიზაციული ერთიანობა, ორგანიზებული ერთიანობა, რომელიც მოყოლებული შუა საუკუნეებიდან ჩერქეზეთის დამოუკიდებლობის საბოლოო ლიკვიდაციამდე, ანუ 1864 წლამდე და მის შემდგომაც ნაწილობრივ, ადიღთა
ტრადიციული კულტურის განსაზღვრელ ფაქტორად რჩებოდა. მართალია, ყველა მათ სუბეთ ჩერქეზების სუბეთნიკურ ჯგუფებს საკუთარი საერთო ადგილზე დაფუძნებული საკუთარი ესე იგი ეს წესშეულებები და ტრადიციები ჰქონდათ, მაგრამ აბარდოული საუკეთესოდ ითვლებოდა და მას თითქმის ესე იგი მთელი ჩერქეზეთი იყენებდა, თითქმის კი ფაქტიურად ამას იყენებდა. ამ ადიღა ხამზას, ანუ ეს პირდაპირ რომ თარგმნოთ, ეს არის ადიღური ჩვეულება, შეიძლება ასე ითქვას, შემადგენლობაშია ის პრინციპები ეთიკისა, რომელიც ვთქვათ, რომლითაც სარგებლობენ და რომლითაც ცხოვრების ყველა სფეროში სარგებლობენ და რომლითაც ესე იგი მათი ქცევის ნორმებიც მისაზრება, ანუ მათი ეთიკა. ამ ეთიკას ისინი უწოდებენ ადიგარეს, ანუ ადიღობა. ის წარმოადგენს მორალური ფასეულობებისა და ნორმების ისეთ რთულ სისტემას, რომელშიც შედარებით ნათლად იკვეთება ხუთი ძირითადი პრინციპი, ეს გახლავთ: ადამიანურობა, პატივისცემა, გონიერება, ვაჟკაცობა და ღირსე. ეს პრინციპები წარმოადგენს ადიღთა სოციალური და ეთნიკური ყოფიერების ზნეობრივ საყრდენებსა და ორიენტირებს, რომლებიც ამ ხალხის მრავალსაუკუნოვანი მორალური გამოცდილების მოწესრიგებულ მოქმედებასა და მობილიზაციას ესე იგი უზრუნველობს. ითვლება, რომ ჩერქეზული ეთიკი დადგენილი მორალური ფასეულობებით ათვისებით ადამიანს შეუძლია თავისი პიროვნება წარმოაჩინოს კეთილშობილად, მოიპოვოს გარშემოყოფთა აღიარება და სიყვარული, წარმატებები საზოგადოებრივ და პირად ცხოვრებაში. ამასთან მიჩნეულია, რომ რამდენადაც ადამიანის ქცევებსა და ცხოვრების წესში ვლინდება ადამიანურობა, პატივისცემა, გონიერება, ვაჟკაცობა და ღირსება, იგი არსებითად მის არამარტო ასე ვთქვათ მორალურ, არამედ სოციალურ სანდოობასაც წარმოაჩენს. ადიღობა ფასდება და განიხილება ხასიათის, ესე იგი სტრუქტურასთან, მორალურ აზროვნებასთან და ქმედებებთან მჭიდრო კავშირში. საბოლოო ჯამში ადიღობის კრიტერიუმს ადამიანის სოციალური მოღვაწეობა, მისი ქცევები, ცხოვრების წესი წარმოადგენს. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ადიღობას ორგვარი მნიშვნელობა აქვს. უწინარესად ეს არის ობიექტურად არსებული და სოციალურ მეხსიერებაში შეიძლება ითქვას ჩართული ეთიკური სისტემა, მეორე მხრივ ესაა პრაქტიკული შეგდების კომპონენტი, რომელიც დიდად განსაზღვრავს პიროვნებისა და საზოგადოების სულიერ მდგომარეობას, სულიერ სტრუქტურას, ეთიკური პრინციპების შესაბამისი განშისა და მოქმედებისათვის მზაობის ხარისხს. ჩერქეზთა ყოფის აღწერი განცვიფებითა და აქტოვანებით წერდნენ ადიღურ მილიტარულ საზოგადოებაში გამეფებული წესრიგისა და სიმშვიდის შესახებ. საზოგადოებაში, სადაც თითქმის ყველა მამაკაცი კბილებამდე იყო შეიარაღებული, ასეთი ვითარება სუფევდა. ინგლისელი, ესე იგი შეიძლება ითქვას მეცნიერიც და მოგზაურიც, აღნიშნავდა, რომ საზოგადოებრივი აზრი, შემუშავებული წესშეულებები, აი რა წარმოადგენს ამ ქვეყანაში უმაღლეს კანონს. გამოცებული ვარ იმ წესრიგით, რომელიც საქმის ასეთი ვითარებიდან გამომდინარეობს. დადგენილი კანონებისა და მართსაჯულების რთული მექანიზმების მქონე არც თუ ბევრ ქვეყანას შეუძლია ისეთი ზნეობრიობით, თანხმობით, სიმშვიდით, აღზრდილობით იამაყოს, როგორითაც ეს ხალხი გამოირჩევა. ეჯგარეშია, რომ ამგვარი წესრიგი შეწყობილია ეთიკური განათლებითა და სოციალური კავშირებისა და ურთიერთობების არსებული ორგანიზაციით. ამგვარად შეიძლება ითქვას, რომ ტრადიციული ჩერქეზული
ეთიკა მთელი თავისი ისტორიზმით არა მარტო ფეოდალური წარსულის ელემენტია, არამედ განვლილი თანამედროვეობაში გარდაქმნის ბუნებრივი საშუალება პიროვნებისა და საზოგადოების კულტურული თვითორგანიზმის მექანიზმი. აი სწორედ ამ ღირებულებებს, რომელზედაც ზემოთ მოგვახსენეთ, ერთობა მათი ქცევის ნორმები, ანუ ეტიკეტი, რომელიც წარმოადგენს ტრადიციულ ჩერქეზულ საზოგადოებაში ჩამოყალიბებული პრინციპებისა და ნორმების სისტემას, დაფუძნებულს ურთიერთაღიარებაზე, ურთიერთპატივისცემასა და ურთიერთგაგებაზე. ისტორიულ ჩერქეზეთში ტერმინი ადიღა ხამზა აღნიშნავდა ფეოდალური ჩვეულებითი სამართლის სამართალს, ეტიკეტის ჩათვლა. ამ კონტექსტში სიტყვა ხამზა შეესაბამება ისეთ მნიშვნელობას, როგორიც არის ნორმა, როგორც ზემოთ გითხარი, ჩვეულება, კანონი. ადიღა ხამზა, ეს არის ნორმატიული სისტემა ან კოდექსი, რომლის ჩარჩოებში ეტიკეტური პრინციპები და წესები, ესე იგი, ერწყმის ერთმანეთს. როგორც მიუთითებენ, ფეოდალიზმის ეპოქაში ეს ადიღა ხამზა სისტემის შინაარსი და უფლებამოსილება გაცილებით მდიდარი და ფართო იყო. ყოველ შემთხვევაში იგი მოიცავდა სოციალურ სხვადასხვა ტიპის სოციალურ ნორმებს. ჩერქეზული ეტიკეტის, ესე იგი, საფუძველს წარმოადგენდა და დღესაც წარმოადგენს კომუნიკაციურ ყოფითი ქცევების ნორმები, რომელიც ზრდილობის ნორმებთან, პატივმიგებით კონტაქტებთან ერთად არის აუცილებელი საშუალება საიმისოდ, რომ მივიღოთ ის რეზულტატი, რომელსაც ველოდებით კომუნიკაციის პირობებში. ადიღურ საზოგადოებაში ეტიკური ქცევები ასოცირებულია ყოველდღიური შეხვედრებისა და კონტაქტების დროს გამოვლილ საუკეთესო მორალურ თვისებებთან. შეიძლება ითქვას, რომ ადიღური ეტიკეტი ტრადიციულ ეტიკასთან ერთიანობაში დიდად განსაზღვრავდა ჩერქეზული საზოგადოების და დღესაც განსაზღვრავს კულტურულ თვითორგანიზაციას და შეიძლება ითქვას კონსოლიდაციას. რა არის ახლა თქვა ძირითადი ეტიკური, ესა ეტიკეტური პრინციპები, რომელიც აუცილებელია დაცული ყოფილიყო და დღესაც არის დაცული ჩერქეზულ საზოგადოებაში? ეს არის უფროსთათა ყვანისცემა, რომელიც არის, რა ვიცი, რელიგიამდე აყვანილი. აი იმდენად დიდი თაყვანისცემა გახლავთ, მათში გახლდათ ადრე და დღესაც ასე გრძელდება უფროსი თაობის, ესე იგი, პატივისცემა, განსაკუთრებით ლაპარაკია, რა თქმა უნდა, მამაკაცებზე, რა თქმა უნდა, მეორე სქესზეც, მაგრამ მამაკაც ადრეც და დღესაც განსაკუთრებული ადგილი უჭირავს ჩერქეზულ საზოგადოებაში. ისევე როგორც საერთოდ ზოგადად კავკასიაში, ასაკით უფროსი ადამიანი პეთრად დადგენილი მორალურ სამართლებრივი იმუნიტეტით იყო უზრუნველყოფილი, რის შესახებაც თავის დროზე არაერთი, თქვათ, მოგზაური თუ ნებისმიერი მეცნიერი, რომელიც ჩერქეზეთში იყო ნამყოფი და მათ ყოფას ეცნობოდა, ამ მნიშვნელოვან მომენტს უსვამენ მაინც და მაინც ხარს. მოხუცის, ესე იგი, არა თუ შეურაცხყოფა, არამედ სიტყვაც კი, ხმამაღალი სიტყვაც კი ასაკოვან ადამიანთან იწვევდა ძალიან, ესეთი, ცუდ ვითარებას. ოჯახში იქნებოდა ეს თუ ოჯახს გარეთ იქნებოდა, ოჯახში და უფრო მსხვილ სოციალურ გაერთიანებებში, გვარში, მაგალითად პატრონიმიაში,
სასოფლო თემში თუ სხვაგან უფროსი მამაკაცი განსაკუთრებული ავტორიტეტით სარგებლობდა, მისი მონაწილეობისა და რჩევის გარეშე არცეთი საკითხი არ წყდებოდა და ასე შემდეგ. მოკლედ ამ საკითხს თუ მივდიეთ, ჩვენ ძალიან შორს წავალთ, მაგრამ ერთი რამე მაინც მინდა აღნიშნო, ის პარადოქსი, რომელიც აქ იჩენს თავს, იჩენდა უფრო სწორედ, ეს იყო მოხუც და მოკვდინების საკითხი, მიუხედავად იმისა, რომ ასეთი პატივისცემით სარგებლობდნენ ბად უფროსი ასაკის ადამიანები, მოხუცების, როგორც ჩანს, შეკეთებს მოკვდინებას სცოდნიათ რა თავის დროზე. ამის რაღაც ისეთი რეციდივები დღეს კი არა დარჩენილი და არ შემონახულა, მაგრამ ჩვენ შემოგვენახა საოცარი ფოლკლორული მასალები საიმისოდ, ესა მუსიკალური სხვადასხვა ჟანრის, განსაკუთრებით იავნანას ჟანრის, იავნანების ჟანრის ნიმუშები, რომლებსაც ჩერქეზები უწოდებენ ნიხწნილ ბებერთა იავნანას, ასე შეიძლება ითქვას, სადაც ესე იგი არის მოცემული ის ვითარება, რაც რასაც თავის დროზე იწვევდა ეს მოხუცთა მოკვდინება. რა თქმა უნდა, ეს გადმოცემები საქართველოშიც არის, სამეგრელოშია დაფიქსირებული და ჩაწერილი მე-19 საუკუნეში, რომ თქვა გადმოცემებით მოხუცების მოკვდინება აქაც იყო გავრცელებული, მაგრამ ყველაზე საუკეთესო ნიმუში საამისოდ ეს ჩერქეზული გახლა, ახლა ჩეჩნური, შური, დაღესტნური მასალები უფრო ისეთი, რომელსაც მივტევად იმ შორეულ ეპოქამდე, სადაც ეს წესი ნორმად იყო ქცეული. ერთი ძირითადი პრინციპი, რომელიც ამ ეტიკეტს ახლავს და რომელიც ეთიკური ნორმებიდან გამომდინარეობს, ეს გახლავთ ქალთა პატივისცემა. უცხოელი ავტორები, რომლებიც მე-15, მე-19 საუკუნეებში ჩერქეზეთში იმყოფებოდნენ და ადგილობრივ და კულტურას და ყოფას ეცნობოდნენ, ერთხმად აღნიშნავენ, თუ რა დამოკიდებულება ჰქონდათ ჩერქეზებს ქალების მიმართ. მოხუცთა და ქალიშვილთა გამოჩენისთანავე ფეხზე დგებიან, წერს პოლონელი ოზაური. ეს ერთი შეხედვით უმნიშვნელო დეტალი ძალზე მრავლის მეტყველია. სუსტი სქესის მიმართ გამოხატული ესოდენ მაღალი, შეიძლება ითქვას რაინდული ყურადღება მოხუცთათვის ტრადიციულად მიგებულ პატივს ემთხვევა. ეს ტრადიცია ჩერქეზეთში დღესაც კი ცოცხლობს. ადიგური გაგებით ეტიკეტის თვალსაზრისით ქალი უფროსია ვიდრე მამაკაცი. ამას უკავშირდება ცნობილი თქმა: ქალებს თაყვანს სცემენ როგორც უფროსებს. აქცენტების ასეთი დასმა იმაზე მოწმობს, რომ ჩერქეზთა კულტურულ ტრადიციაში მამაკაცთან მიმართებაში ქალის უფროსობის შესახებ მდგრადი წარმოდგენები ჩამოყალიბდა. ამ წარმოდგენებმა არსებითი გავლენა იქონია ადიღური საზოგადოების სოციალურ ორგანიზაციაზე, მათ შორის ეტიკეტზე, სქესთა შორის ურთიერთობების ნორმებზე და ასე შემდეგ, სხვა სპეციფიკურ, ესე იგი, საკითხებზე. საინტერესო აღინიშნოს, რომ ტრადიციულ ჩერქეზულ საზოგადოებაში ქალთან შეხვედრის ჟამსხედარი აუცილებლად უნდა ჩამოქვეითებულიყო, ვიდრე მას მიმოახლოვდებოდა ვთქვათ 20-30 მეტრი და ასე გაეტარებია იგი. მამაკაც გზაში შემქმნელი მარტოხელა ქალისთვის მეგზურობა, დახმარება, დაცვა უნდა შეეთავაზებია აუცილებლად. ამ მხრივ ნიშნავდობლივია ერთი ცნობა: თუ კი მხედარი გზად ქალს შეხვდება, თავის ცხენს შესთავაზებს, თუ ქალი იუარებს, იგი მას სახლამდე მიაწინებს. ორივე სქესის წარმომადგენლებთან შეხვედრის დროს მამაკაცი პირველ რიგში ქალებს უნდა მისალმებოდა, ტრადიციული ადიღური სუფრის ეტიკეტი მოითხოვდა თამადის, ესე იგი, გამოკლებით ყველა მამაკაცი ფეხზე
ამდგარიყო, როცა ქალს არ გეგძლება. ქალის თაყვანისცემაში განსაკუთრებული ადგილი საჩუქრებს ეკუთვნოდა, იცოდნენ ჩერქეზებმა ამ საჩუქრების მიმართვა ტრადიციის მიხედვით თარეშიდან დამბრუნებული მოთარეშე მხედრები წარმატებითი ლაშქრობის შემდეგ, თქვა თუ რაიმეს ჩაიგდებდნენ ხელში, უპირველეს ყოვლისა მათ მიართმევდნენ სოფელში ყველაზე ლამაზ ქალს, ყველა ქალიშვილს უპროსწორედ და დაასაჩუქრებდნენ ისეთი საჩუქრით, რომელიც მასაც გაუხარდებოდა. სადავო და აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ ახლა ეს თქვა შეიძლება ყოფილიყო ეს ცხენი მაგალითად, მაგრამ საქონელსა ცხენს იშვიათად ჩუქნიდნენ ვინმეს, თქვა ეს მოთარეშეები, როგორ ჩანს გარდა საქონელისა ცხენების გამორეკვისა ისინი თქვა იმ სოფლიდან სადაც თქვა თარეშს აწყობდნენ, რაღაც სამკაულებიც მოჰქონდათ როგორ ჩანს და საჩუქრებდნენ ქალებს. ქალების საკამათო ისეთ კონფლიქტურ სიტუაციებში თუ ისინი ერთვებოდნენ თქვა როგორც მედიატორები თქვა გამშველებლები, ანუ ეს ესე იგი თავდებოდა ისე როგორც მათ სურდათ. თუ მანდილს ჩააგდებდნენ მით უმეტეს სიტყვით შეეძლოთ შეეჩერებიათ თქვა ორი თუ უფრო მეტი ჯგუფებიც კი თქვა ერთმანეთის დახანჯვისგან შეიძლება ითქვას. ეს ყოველივე ეს იმაზე მეტყველებს, რომ თავთა პრივილეგიები და მათ მიმართ გამოჩენილი ყურადღება წარმოიქმნა მოქმედებით და რაინდული კულტურის გავლენით, რაც ჩერქეზებში ესოდენ კარგად იყო წარმოდგენილი, მაგალითად ეგრეთ წოდებული უორკ ხამზა, რომელიც თქვა რაღაც ამ ჩერქეზული საზოგადოების ზედაფენის თავადაზნაურობის უფლებამოვალეობებს დეტალებში აღწერდა, ეს იყო ძირითადი გამსაზღველი იმისა, თუ როგორ მოიქცეოდა თქვა ქალის მიმართ იქნებოდა ბავშვის თუ სხვათა მიმართ. და რადგან ბავშვი ვახსენეთ, უნდა გადავიდე იმაზეც, რომ ჩერქეზებში იყო ძალიან მაღალი ესე იგი ხარისხის თაყვანისცემა ბავშვების მიმართ, დაბადებისთანავე ოჯახის მთავარი ფიგურა ხდებოდა ბავშვი და შემთხვევითი აღარისო საპატიო და სასურველს თუმას ადარებდნენ. ადიღმა განმანათლებელმა ჟაბაგი ყაზანოყო იყო ესეთი, უარი თქვა რა ახალშობილი ბავშვის სახლში შესვლაზე, ეს მისთვის დამახასიათებელი ენამოსრებული მანერი თავსნა, არ მინდა ვიყო იქ სადაც ჩემზე უფროსი კაცი იმყოფება. ანუ ესე იგი ახალშობილი მიაჩნდათ უფროსად, ასე ვთქვა. ბავშვი ბავშვის ესე იგი განსაკუთრებულ პუნქტზე მეტყველებს წეშეულება და მთელი წება, რომელიც თქვა მისი დაბადების შემდეგ გარკვეულ აქსაკამდე ტარდება. ბიჭის განსაკუთრებით პირველი ვაჟის ან ნანატრი გოგოს დაბადების შემთხვევაში აწყობდნენ საერთო სასოფლო ზეიმს, ცეგვა თამაშით, შეჯიბრებებით, სპორტული შეჯიბრებებით და ასე შემდეგ. ორი სამი კვირის გასვლის შემდეგ ახალშობილის პატივსაცემად ქალები მართავდნენ შვილის აკვანში ჩაწვენის, ცხრა თვის შემდეგ თმის პირველი მოჭრის, ხოლო ერთი წლის თავზე პირველი ნაბიჯის გადადგმის აღსანიშნავ ზეიმს. განსაკუთრებული იყო ზრუნვა ბავშვის ფიზიკურ და ფსიქიკურ განვითარებაზე, ამიტომ ყოველთვის ცდილობდნენ, რომ ესეთი მძიმე ფიზიკური შრომით არ დაეტვირთან ბავშვები 18 წლამდე, ზოგჯერ 20 წლამდეც კი ოსავდნენ ქამრით 5-6 წლიდან, საიმისოდ რომ ესე იგი წელში გამოყვანილი ტანი ქონოდა და ესეთი ფიგურა მიიღო, რომელიც ვაშკას შეშვენოდა. ასე უნდა ითქვას პორსეტზე, რომელიც სავალდებულო იყო ჩერქეზი ქალიშვილებისთვის, საიმისოდ რომ მათაც ისეთი ფიგურა ქონოდათ,
როგორიც შვენოდა ქალიშვილებს და ქალს ზოგადად და ამიტომ ისინი გათხოვებამდე მთელი, რა ვიცი, დაახლოებით 10 წელი ღამე და დღე იხდიდნენ ამ პორსეტს და ასე ატარებდნენ მას. დიდი ყურადღება ექცეოდა ბავშვების, ესე იგი, ღირსების გრძნობას, დამოუკიდებლობას და ასე შემდეგ, საკუთარ ძალებში, ესე იგი, დარწმუნების შესაძლებლობის ჩამოყალიბებას. ასე რომ ყურადღება არ აქვს, მიუხედავად იმისა, რომ ესე იგი, მშობლები პატარა ბავშვების მიმართ დიდ ყურადღებას თქვათ იმ გაგებით, რომ თქვათ, შირად ეფერებოდნენ, შირად კი არა, საერთოდ ნაკლებად ეფერებოდნენ მშობლები, უფრო მეტიც საერთოდ პატარა ბავშვზე ლაპარაკსაც კი გაურბოდა ჩერქეზი მამაკაცი, იმიტომ რომ ეს არ ჩათვლოდა მას სისუსტეში და რაღაც სენტიმენტალობაში. ერთადერთი მომფელებელი ოჯახში ბავშვებისა იყვნენ ბებია და ბაბუა და ეს სითბო, რაც კი ვთქვათ, შეიძლებოდა მიეღოთ ბავშვებს ამ თავიანთ ბავშვობაში, ეს იყო სწორედ ამ უფროსი თაობის მათთავი დამოკიდებულებიდან მომდინარე. ჩერქეზებში ერთ-ერთი ყველაზე, ჩერქეზული ეტიკეტის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ელემენტი გახლა თავის პატივისცემა, საკუთარი თავის პატივისცემა. ჩერქეზთა ხაზმრაცმული თავაზიანობა და თვინიერებაც კი ერთი შეხედვით თავპატივისცემას გამორიცხავს, მაგრამ რეალურად ჩვენ წინაშეა ერთი და იმავე ზნეობრივი იდეის ორივე მხარე, სხვათან იმართ გამოჩენილი თავაზიანობა იმავდროულად თაობის პატივისცემასაც გამოხატავს და გამოხატავდა საერთოდ. ადიგ და ამ თვისებას ყურადღება მიაქცია ინგლისელმა ლონგვორდმა, რომელიც თავდაპირველად დიდად განაცვიფრა ჩერქეზთა მობიერება, დამთმობლობა და თავაზიანობა, მათი თვინიერება, როგორც ეს მალევე აღმოაჩინე წერს იგი, ხასიათის სრულ დამოუკიდებლობას ეხამებოდა და საკუთარი თავის პატივისცემას ეფუძნებოდა. აბსოლუტურად სხვაგვარად და მტკისრევ ლინდებოდა ჩერქეზი ხასიათი იმ შემთხვევაში, როდესაც ვისი მექცევა მის ღირსებას ნახავდა, ჩვეულებით დადგენილი ნორმების ფარგლებს სცილდებოდა. და განსაკუთრებულია ასევე, ესე იგი, თავდაბლობა და თავდაჭერილობა, რაც ჩერქეზ მამაკაცებს ახასიათებდა და დღესაც, როგორც ჩანს, ახასიათებს. ძალიან ხშირი ურთიერთობა გვაქვს ჩერქეზებთან და მე არ მინახავს, ესე იგი, ან ზომაზე მეტი ეხუმროს ჩერქეზს, ან იქ ისე გაეღიმოს ისეთ რაღაც სიტუაციებში, რაც ამის თქვათ შესაძლებლობას არ იძლეოდა. ანუ ის არის ძალიან თავდაჭერილი, თავდაჭერილია არამარტო ქცევის ნორმებში, არამედ თავდაჭერილია, ესე იგი, კვებისას, საჭმლის მიღებისას. ისინი ძალიან ზომიერად იკვებებოდნენ, ეს შეიძლება მომდინარეობს იქიდან, რომ თავის დროზე ძალიან უჭირდა ჩინელკავკასიელებს მცირე მიწიანობის პერიოდში, თუმცა დღესაც არ არიან ამიწები ესე გალაღერულები, მაგრამ მაშინ ძალიან უჭირდათ, თქვათ, მეცხრამეტე საუკუნეში, და შეიძლება ამის გამო რომ თქვათ იმის უსაცანოების ნაკლებები ოდენობის ქონის გამო ისინი ძალიან ზომიერად იკვებოდნენ, თან სულ მუდამ ლაშქრობებში იყვნენ და ამიტომაც, ესე იგი, ეს ეტყობა რაღაც გენებში უზით და ამიტომაც დღესაც კი ჩანაში არიან ძალიან თავშეკავებული. და კიდევ ერთი, რითაც დავამთავრებ ამაზე საუბარს, ეს გახლა განმსახველობა და არტისტიზმი, რაც დაკავშირებულია არა მათ რაღაც მსახიობურ ნიჭთან და ასე შემდეგ, არამედ ეს ამის დაცვა, ამ განმსახველობის უფრო სწორედ და არტისტიზმის ქონა მათთვის, ესე იგი, აუცილებელი იყო საიმისოდ, რომ ესე იგი, ის მხარე, რომელზედაც ვთქვათ,
რომელთანაც რაღაც კომუნიკაცია იყო და ერთმუნებიათ ერთ რამეში რომ მართონდათ, ესე იგი ურთიერთობა აბსოლუტურად ჩამოყალიბებულ, ყოველგვარ ჩამოყალიბებულ და ძალზე ესე იგი საპატიცემულო პიროვნებასთან. გარდა ამისა, მათი მჭერმეტყველება რითაც ეს ხასიათდებოდა, მათი ესე იგი ეს ვერბალური ურთიერთობა საზოგადოებასთან, ეს იყო ძალიან მაღალ დონეზე აფამილი, სხვათაშორის არანაკლებ მაღალი დონე ქონდა აფხაზებთან. მე აფხაზებს მე ამასაც ვიდა ხაზი გაუსვა, როცა ისინი გამოდიოდნენ ან რაღაც სასამართლოებზე ან სხვა სახის შეკრებებში, მათ უნდა დაერწმუნებიათ საზოგადოება თავიანთ სიმართლეში თუ თავიანთ გადაწყვეტილებებში. ასე რომ ეს იყო ერთ-ერთი ესე იგი გამორჩეული თვისება აფხაზურ ადიღურ ჯგუფში შემავალი ხალხებისთვის, უბიხებისთვისაც თავის დროზე და აბაზებისთვის. აი ასეთია დაახლოებით ეს ეთიკისა და ეტიკეტის საკითხები, რომელიც მინდოდა თქვენთვის რაც მეცნობებია. ახლა გადავდივარ ისეთ ტრადიციებზე, რომლებიც იძლევა საშუალებას საიმისოდ, რომ ესე იგი უფრო ახლო გავიცნოთ ჩვენ ჩერქეზი ხალხს. შუა საუკუნეებიდან მოყოლებული ისტორიული ხასიათის ლიტერატურაში ჩერქეზული ფეოდალური საზოგადოების სისტემური სოციალური კავშირების უზრუნველყოფ ინსტიტუტთა შორის ყველაზე ცვლად და მრავალ მხრივად სტუმარ მასპინძლობის ტრადიციაა, ესე იგი, განხილული. ეს გასაგებია, რამდენად ჩერქეზისათვის სტუმარი იყო ის კაცი, ასე ამბობდნენ, რომ სტუმარიო თის დესპანიაო, ისევე როგორც ჩვენთან ამბობენ ამას. ჩვენთვის ნებისმიერი გზავრი, რომელმაც ქოხი ზღურს გადმოავიჯა, წმინდა პერსონაა, წერდა ძალიან ცნობილი მოღვაწე ჩერკეზი შორა ნოღმოვი. ნიშანდობლივია, მე-18 საუკუნის დასაწყისში ერთი ევროპელი მოგზაური შენიშნავს სტუმარ მასპინძლობა მათი რელიგიის ყველაზე გამორჩეული ნაწილია. იყო რა ამ ჩერქეზული ნორმატიული კულტურის უმნიშვნელოვანესი ელემენტი სტუმარ მასპინძლობა სხვა საზოგადოებრივ ინსტიტუტებთან, აი კერძოდ ისეთთან, როგორიც არის თქვათ ხონაღობა, ანუ ძმადგაფიცვა, მეგობრობა, შეიძლება ასე ითქვას ბალერულად, და პატრონატთან ერთად წარმოადგენდა, ესე იგი, ძალიან ფართო სპექტრის ფუნქციას. მისი ნორმების საკრალიზაცია და ინსტიტუტის ფუნქციონირებისა და შესაბამისად მის მიერ რეგულირებადი ურთიერთობის სტაბილურობის აუცილებელ პირობას წარმოადგენდა. სტუმარ მასპინძლობის ობიექტებისა და სუბიექტების, ანუ სტუმრებისა და მასპინძლების უფლებამოვალეობანი ორ ფასეულობას ეფუძნებოდა. იგი ვრცელდებოდა ნებისმიერ ადამიანზე თვით დამნაშავეზე და მოსისხლეზეც კი. მასპინძელს სტუმრის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად ყველა ზომა უნდა მიეღო, სამისო თავიც რომ გაეწიდა. და აი სწორედ ამ ორ ფასეულობას შორის, ორ პრინციპს შორის, ესე იგი, რეალურად არსებობდა. ეს არ იყო თქვათ რაიმე ისეთი გამონაგონი, არა თქვათ და ვინმეს მიერ შეთვისული, რეალურად არსებობდა აი ესეთი სტუმარ მასპინძლობა. სტუმრის ასეთმა სტატუსმა განაპირობა ის გარემოება, რომ ჩერგეზულ საკარმიდანო სტრუქტურაში სასტუმრო სახლს, რომელსაც მასპინძელი სტუმარს თავაზობდა, განსაკუთრებული ადგილი ეჭირა. ეს იყო სასტუმრო ეზოში ოჯახის საცხოვრებელი სახლის წინ, ესე იგი, მდგარი წნული ნაგებობა, რომელიც შელესილი იყო იმისთვის, რომ ზამთარში ვთქვათ შედარებით თბილად ეგრძნო სტუმარს თავი. სასტუმრო ეზოში კუთხეში იდგა წნულკედლებიანი სატირფარეშო
ეზოში ჭის კარტანვე ახლოს მოწყობილი იყო ცხენის მისამნელი. ორი სხვადასხვა ტიპის მისამნელი, ერთი რომელიც განეკუთვნებოდა თავადაზნაურობას და უცხოელ სტუმრებს და მეორე ჭიშკართან ახლოს ეს იყო უფრო ესე იგი ჩვეულებრივი ცხენის მისადმელი მისგან განსხვავებით თავადაზნაურობის მისადმელისგან, რომელიც ირმის ფისგან იყო გაკეთებული. სასტუმროს ინტერიერი ძალიან უბრალო იყო, იქ იდგა ერთი საწოლი, სკამები ამ საწოლზე ეფარა ვთქვათ ბეშაგებისები და შემდეგ ქეჩის საბანი, კედელზე მუსიკალური ინსტრუმენტები და ეგრეთ წოდებული ნამაზლიყი, ეკიდა ნამაზლიყი გახლავთ, ესე იგი პატარა ხალიჩა ან ჭილობი, რომელზედაც ესე იგი მუხმოყრით ლოცულობდნენ, იცი თქვენ მუსლიმები ასე ლოცულობენ და საამისოდ იყო ეს განკუთვნილი. იატაკზე საწოლფეშ, საწოლთან ცოტა გამოწეული, ეფინა ნადირი სტრავი იმისთვის, რომ ეს მიწური იატაკი იყო და სტუმარს თქვათ არ შესიებოდა. იქვე იდგა ტაშტი და წყლიცავზე ჭურჭელი მდიდრულად გამოწეული სასტუმროებში, კედლები დაფარული იყო ხალიჩებით და ჭილობებით, იმიტომ რომ ისინი ესე იგი ამას ანიჭებდნენ განსაკუთრებულ ყურადღებას და უყვარდათ ხალიჩებზე მეტად შესაძლოა უყვარდათ ჭილობი, იმიტომ რომ ძალიან ლამაზ ჭილობებს ვწნავდნენ. ჩერქეზეთში შიმშილი, წურვილით, დაღმილობით გატაჯული მგზავრი ყველგან პოულობს სტუმართმოყვარე ჭერს, წერდა ცნობილი ჩერქეზი მოღვაწე ხანგირეი. მასპინძელი გულთბილად ხვდება ყველას, უცნობსაც კი და ყოველთვის ცდილობს მის გამასპინძლებას ისე, რომ არც ეკითხება ვინ არის, საიდან მოდის ან საით მიემგზავრება. აღნიშნავდა, რომ ოჯახში შესული პირი სტუმრის ყველა უფლებას იძენ და მისი მფარველობის ქვეშ ექცევა. ადიგის აი პოლონელი, რომელიც ამას წინათ ვახსენე, ლაპინსკი რას წერს? ადიგის საცხოვრებელი ხელშეუხებელი თავშესაფარი, ყოველი პირი, ვინც მის ზღურს გადააბიჯებს, მასპინძლის მფარველობის ობიექტი ხდება, პირადი მტერიც რომ იყოს. თუ კი სტუმარი გვარის მოსისხლე გამოდგებოდა, ვიდრე იგი სასტუმროს სახლში იმყოფებოდა, პატივისცემით სარგებლობა და უკაცრავად ხელს აღარ ახლებდა. მაგრამ როგორც კი სასტუმროს დატოვებდა, მის მიმართ სისხლის აღების ჩვეულება ამოქმედებოდა. ჩერქეზები საერთოდ სტუმარს ყოფდნენ სამ კატეგორიად. ერთი გახლავთ სასტუმროს სტუმრები, მეორე იყო სახლის სტუმრები და მესამე იყო სტუმართმოხელები. სასტუმროს სტუმრები, როგორც იქმა, მხოლოდ მამაკაცები იყვნენ, უცნობებს თუ ისინი თავად არ იყვნენ, არ ეკითხებოდნენ საიდან და რისთვის მოვიდნენ, როდის წავიდოდნენ ან გზას საით ედოდნენ. თუ კი სტუმარი მიანიშნებდა, რომ საჭმლისა და ძილის გარდა არაფერს საჭიროებდა, მასთან სასაუბროდ არავის მოიწვევდა, რომ არაფერი თქვა ახალგაზრდობის მოხმობაზე, რომელთაც სტუმრის გარდობა ცეკვა სიმღერით, თამაშით და სხვანამით შეეძლო. სასტუმროს სახლის ასეთი იდუმალი ბინადრისთვის კარის მარჯვენა მხარეს წირთხლზე მათრახის ჩამოსაკიდებელი ჩამოსაკიდებენ მანჯვალს არჭო. თუ სტუმარი მათრახს ტარი გასასვლელისკენ დაკიდებდა, ეს კიდევაც გეტყვით, რომ
ჩერკეზი ქალიშვილი ისაც კი ბარდდნენ ბაციკუმა უფრო მეტი ვთქვათ ჰიგიენური ინტერვიუდან იყო დაკავშირებული ისეთი ვთქვათ წესები რომლებიც ძალიან ეროტიულ გზნობებსაც კი აღძრავდა მიუხედავად იმისა რომ ვთქვათ ჩერკეზი ქალები ამ მხრივ ვთქვათ თავისუფლებას გრძნობდნენ ეს რაღაც სანქცირებული იყო საზოგადოებისგან მათ რომ სტუმართან ესე იგი ოჯახში მოსული ქალი მოფერებოდა კიდეც სტუმარს და აძლევდა უფლებას ამ სტუმარს გარდა სექსუალური აქტისა სქესობრივი აქტისა ყველაფრის უფლებას და როცა თქვა ყოფილი იხსენებს თქვა ერთი სამხედრო პირი რომ როცა საქმე საქმეზე მიდგა უარი თქვა რადგან მე ჩემი ჩმრის ესე იგი მეუღლის ერთგული გახლა ვარ არანაკლები პატივისცემით სარგებლობდნენ სახლის სტუმრები რომლებიც ნათესავები მოყვლები და ოჯახის ახლობლები იყვნენ აქ უნდა ითქვას რომ არც იშვიათად ოჯახის უბროსი ნიშნა დიდი პატივისცემისა სასტუმრო სტუმარ სახლის სტუმრად გახდომას თხოვდა სტუმარი ასეთ წინადადებაზე უარს რა თქმა უნდა არასოდეს არ ითხოვდა მაგრამ თუ მას თანამგზავრები ახლა ისინი სასტუმრო სახლში რჩებოდნენ სტუმარი ქალი სასტუმროში არასოდეს შედიოდა ქალი ყოველთვის სახლის სტუმარი ხდებოდა იმისგან დამოუკიდებლად იყო თუ არა იგი მასპინძელი ოჯახის ნათესავი უცხო ქალი სტუმარი რომელიც ჩერკეზეთში ძალიან იშვიათობას წარმოადგენდა შეიძლებოდა მხოლოდ ქვრივი და ობოლი ყოფილიყო ბუნებრივია ისინი მფარველობასა და დახმარებას საჭიროებდნენ განსაკუთრებული ადამიანებით გამოირჩეო ადამიანურობით გამოირჩეოდა ჩერკეზული საზოგადოება სტუმარ მთხოვნელის მიმართ სტიქიური უბედურებით, ხანძრით, თუ საქონლის გაწყვეტით დაზარალებული პირი რაღაც ძლივ შეკოწიწებული, სულსაც სანოვაგით, ან ხელცარიელი მიადგებოდა ნაცნობ ოჯახს, ან შეიძლებოდა რომელიმე სოფლის ნებისმიერ ოჯახში შესულიყო და ეთხოვა დახმარება. ასეთ შემთხვევაში მას რა თქმა უნდა პატივით მიიღებდნენ, მასპინძელი აცნობდა ყველა ესე იგი სოფლელს, თანასოფლელებს აცნობებდა, რომ ყავს სტუმარი მთხოვნელი და გთხოვთ მომზამდეთ და გაეცნოთ იმ ბედურებებს, რაც მას თავს გადახდა და ვისაც რითი შეგიძლია დაეხმაროთ, მართლა იწევდა მეზობლებს, რომ სუფრას დაშლიდნენ და როგორც კი გაიგებდნენ, მის გასაჭირს ყველა მეზობელი, ვისაც რა შეეძლო, ყოველთვის ეხმარებოდა. თქვა თხოვნელი გაფტათ ონარი ან მეგობარი ოჯახის ახლობელი ნაფიცი თუ ასე შემდეგ მაშინ შეიძლებოდა ეს წარსულში ხდებოდა შეიძლებოდა დაეწყოთ სპეციალური თარეში საიმისოდ რომ ეს ნადავლი ამ თარეში დაგიღებული ნადავლი თლიანად მიეცა ამ სტუმრისთვის ამიტომ საერთოდ საჩუქარ გაცვლას საჩუქარ გაცვლის ჩაჩოებში ჯდება მაინც განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა ჩერკეზეთში და დღესაც აქვს მაგალითად ჩვენთან როცა ვთქვა კონფერენციაზე ან სესიაზე ჩამოდიან ჩერკეზი მეცნიერები არ არსებობს რომ ჩვენ ისედაც ცოტანი ვართ ამ სამსახურში მაგრამ არ არსებობს რომ რაღაც საჩუქარი წვილმანი წვიკოს არ ჩამომიტანო და ჩვენც რა თქმა უნდა ვალდებულად ვზნობთ ხალხს რომ ესე იგი მათ სანაგირო პატივი მივაგო აი ასეთია სტუმარ მასპინძლობის ესე იგი ტრადიცია რომელიც ჩერკეზეთში როგორც გითხარი დღესაც შემორჩენილი შეუძლებელია აი ეს მინდოდა განმეხილა თქვა ყონაღობასთან და პატრონატთან მიმართებაში მაგრამ ეს ძალიან შორს წარმოქმნის და ეს უფრო
რაც პოლიტიკურ საკითხებში გადადის, ამიტომ ამაზე საუბარს მე თავს ავარიდებ და ისე ვისურვებ, რომ ის რაც ახლა ისი წაკითხვაშამდე შევძელი, ეს იყოს იმ პატივის მისაგები საკითხი, რომელიც ჩერკეზებს მის მიმართ გაუჩნდება ახალგაზრდობას. და მინდა შევეხო ერთ მნიშვნელოვან საკითხს, გახლავთ მანამდეობა ჩერკეზებში, რომელსაც ისინი ათალიპობას ეძახიან. მანამდეობა, ესე იგი, გახდათ ბიოლოგიური და მოყრობითი ნათესაობის პარალელურად მოქმედი ინსტიტუტი და ძალიან მნიშვნელოვანი იმ გაგებით, რომ ჩერქეზები, მიუხედავად იმისა, რომ დღეს არ არის მამამძიძეობის ინსტიტუტი, ახსოვთ გადმოცემით, თუ ვინ იყო მისი პაპის და ასე შემდეგ, მამამძიძე, ანუ გამზრდელი, და ესე იგი, პატივს მიაგებენ მათ საგვარეულოს. ტრადიციული წოდებრივი იერარქიის შენარჩუნების პირობებში ათალიპობის ინსტიტუტი, ანუ ეს მამამძიძეობის ინსტიტუტი, ასრულებდა რამდენიმე ძირითად ფუნქციას: ამზრდელობით, სუზერენულ ვასალურ ურთიერთობათა და ხელშეწყობისა და განმტკიცების და სამხედრო პოლიტიკურ ფუნქციებს. გარდა აღნიშნულისა, იგი მესისხლეობასთან დაკავშირებული მტრობის შეწყვეტის საშუალებასაც წარმოადგენდა. ჩერკეზული ტრადიცია ათალიპს განსაკუთრებით დიდ მოთხოვნებს უყენებდა, იგი გამორჩეული უნდა ყოფილიყო ლაშკაცობით, ხელგაშლილობით, ორატორული ნიჭით, გამოცდილი დიპლომატის, ესე იგი, რეპუტაციით, ჩვეულებითი სამართლისა და ამ ადიღა ხაბზეს კარგად ცოდნით და ასე შემდეგ, მხოლოდ ასეთ პიროვნებას, ესე იგი, შეიძლებოდა აღეზარდა ისეთი ახალგაზრდა, რომელიც ღირსეული წერილი იქნებოდა საზოგადოებით. ქალიშვილები, იშვიათად იყო ქალიშვილების გაძიძება, თუ თქვათ, ეს მოხდებოდა, იყო ძალიან დიდი სიმსხვილე საჭირო საიმისოდ, რომ ესე იგი, ქალიშვილს რაიმე, ესე იგი, ცუდი თვისებები არ დახოლოდა და ამიტომ კონტროლი მეტი იყო, რა თქმა უნდა, მათი. მაშინ, როცა ვთქვათ, ოჯახი, მშობლები საერთოდ, მთელი 15 წლის განმავლობაში, 15-16 წლის განმავლობაში, ვიდრე ბავშვი იმყოფებოდა საზრდელად, არც კი ნახულობდნენ და მოკითხვაც კი არ შეიძლებოდა. ეს მამამძუძეობა კლასობრივი მოვლენაა მაინც, იმიტომ რომ თქვათ, ეს გავრცელებულია თავადაზნაურულ წრეებში, იქ სადაც თქვათ, ხდება თავადის შვილის ასაზრდელად გაცემა აზნაურისთვის და ამდენად ეს აზნაური, რომელიც ისედაც ვასალურ მდგომარეობაში იყო თავადთან, ეს აზნაური ვალდებული იყო ამ დამოყრების შემდეგ მეტი მჭიდრო ურთიერთობა ჰქონოდა არამარტო საკუთრივ თავადთან, არამედ მთელ მის ოჯახთან. რა თქმა უნდა, აზნაურისთვისაც სასარგებლო იყო რამდენადაც. იგი ავტორიტეტს იძენდა, თუ გავლენიანი თავადის შვილს აღზრდიდა, ავტორიტეტს იძენდა და განსაკუთრებულ პრივილეგიებითაც სარგებლობდა. ძალიან უხვად საჩუბრდებოდა მას შემდეგ, რაც შვილს აღზრდილს უკვე მოიყვანდა მშობლიურ ოჯახში და სარგებელი ჰქონდა, ასე ვთქვა. უნდა ითქვას, რომ წარსულში დამნაშავეს შეეძლო მოკლულის ოჯახიდან მიჩის გატაცება და თავის გამოცხადება ათალიყად, ანუ მანამძუძედ. ეს მიღებული ნორმა იყო,
სხვა ტენდენციაც იყო, მაგალითად მოსისხლისათვის შვილის გადაცემა არ საზრდელად ესწრებოდა, როგორც ჩანს, იმის გამო, რომ უჭირდა თქვა იმ ბავშვების აზრდა, რაც გარკვეულ ხარჯებსაც მოიცავს, ბუნებრივია. Da ez, როცა მოსისხლეს გადასცემდნენ, მას უნახევრებდნენ, ესე იგი, სისხლის საფასურს, რაც მას უნდა გადაეხადა. ყლა, ეს გასაგებია, მაგრამ როგორი იყო თვითონ აღზრდა, მომავალი ათალიყი ჯერ კიდევ ბავშვის დაბადებამდე, აი მის მშობლებთან, მის ოჯახში აგზავნიდა ბედია ქალს და როგორც კი მშობიარობა ჩაივლიდა, ხელმშობლის წამოსაყვანად გასწევდა, თუ ბავშვს ძუძუს ათალიყის ცოლი აჭმევდა, ძიძაც იცხდებოდა, თუ არა და მაშინ სოფელში მოიძიებდნენ ქალს, როგორსაც მისთვის ესე იგი ძუძუს დაეჭვა. აღსავლელად აყვანილი ბავშვი ათალიკის ოჯახში, როგორც ითხარი, 11-16 წლის ასაკამდე რჩებოდა და როგორც წესი მთელი ამ ხნის განმავლობაში, ესე იგი, წვრთნიდნენ მას, როგორც უპირველეს ყოვლისა მხედარს, როგორც მეომარს, როგორც ჩერქეზული ტრადიციების საუკეთესო მცოდნეს და რომელიც აცილებით უკეთ გამოიყურებოდა ყველა ამ მიმართულებით, ვიდრე ნებისმიერი სხვა მისი თანატოლი. ამ კავშირებს ვთქვათ ათალიკსა და მის აღზრდილ შორის, მამამძუზესა და მის აღზრდილ შორის, ანუ ან შორის, რა თქმა უნდა, ძალიან ესე იგი კარგი ურთიერთობის ჩამოყალიბებაში მნიშვნელოვან როლს თამაშობდა ამ ურთიერთობის გაგრძელება ზოგადად და ის, რომ იგი ხშირად დადიოდა სტუმრად თვითონ მამამძუზესთან. მიუხედავად იმისა, რომ ამას რაღაც გარკვეული ესე იგი დადებითი მხარეები ჰქონდა დაძიძებას ზოგადად და მამამძუზეობას, რა თქმა უნდა, მას რაღაც ნეგატიური მოვლენები ძახდა იმ გაგებით, რომ დაძმებს შორის, მას ვიძ დაძმებს შორის რაღაც გაუწოებას ჰქონდა ადგილი. ესე იგი, როცა 15 წლამდე დას ან მეორე ძმას არ ენახა თქვა თავისი ძმა, ბუნებრივია მის მიმართ აიმე სერიოზული ისეთი სიყვარული არც არსებობდა და ეს იწვევდა ხშირად ძალიან სერიოზულ გაუგებრობას. ზოგ შემთხვევაში, როცა მამამძუძესა და ამ ბავშვის აღზრდილის მამა შორის რაღაც დავა ჩამოვარდებოდა, ეს აღზრდილი ყოველთვის მამამძუძის ესე იგი მხარეს იკავებდა. ვიდრე თქვათ წავიდოდა დაამრუნებდნენ სახლში, უკვე ასახმიწეულ აღზრდილს თქვათ შემიწვისას, მანამდე მას უნდა მიეღო ოცილებლად მონაწილეობა თარეში, ანუ ელაშქრა უფროსებთან ერთად. და როცა დარწმუნდებოდა აღზრდილი, რომ მას უკვე შეუძლია დამოუკიდებელი თარეშიც კი თავის ამ მეგობრებთან ერთად, მაშინ ესე იგი მიჰყავდა იგი, რა თქმა უნდა, მშობლების სახლში, სადაც მომწამში იმართებოდა ძალიან მრავალრიცხოვანი ზეიმი და ბავში ბარდებოდა მშობლები. ასეთია ეს ინსტიტუტი ზოგადად, შეიძლება ასე ითქვას. და თუ დროს არ გადავაჭარბე, მინდა ვილაპარაკო სისხლძარღვების ჩვეულებაზე, რაც შეიძლება მოკლედ ეს ამ საზოგადოებრივი თვითრეგულაციის ტრადიციებს შორის ამას განსაკუთრებული ადგილი ეჭირა, იმიტომ რომ სისხლძარღვებაში, სისხლძარღვებაში, სისხლძარღვებაში მოქმედებდა კომპოზიციის სისტემა, ასეთი,
რომელიც ითვალისწინებდა კომპენსაციის გადახდას ფარზე დაზარალებულისთვის, ანუ მოკვლის ოჯახისთვის, რომლის ფასი სერიოზული იყო ჩერქეზეთში და განისაზღვრებოდა სოციალური იერარქიის მიხედვით. სისხლის აღების ჩვეულებას, როგორც წესი, არეგულირებდა ჩერქეზული ეთიკა და ეტიკა. არ შეიძლებოდა არაფრი მაშინ, როდესაც თქვათ, პირდაპირ მკვლელს არ კლავდნენ, კლავდნენ მის ახლობელს, ნათესავს, ძმას, ბიძაშვილს და ასე შემდეგ. მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა ქალის მოკვლა სისხლის აღების მიზნით. ძეგა როგორც ქალის მონაწილეობა ამ სისხლის შეცვლაში. ამ ფუნქციის ყველაზე ისეთი აღსრულებელი უნდა ყოფილიყო მამა ან ძმა. ასევე ამ უფლებით სარგებლობდა და მისი მოვალეობა იყო მამამძულს. ბატონო, გზარ მიკროფონი კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ გაისწოროთ. ერთოდ ისე იგი თავის ქმარს სადილად როცა დაждდებოდა, სადილსაც არ მიუტანდა, რა და ის თავის თავს უნდა მომსახურებოდა. ამ ესე იგი კომპოზიციის მიხედვით, კომპოზიციის სისტემის მიხედვით, ანუ კომპენსაციის მიხედვით, როგორც გითხარით, იყო ესე იგი იერარქია. თავადის სისხლის ფასი შეადგენდა 100 ბაშს, ანუ 100 თავს. ამ 100 თავში შედიოდა პირველი შვიდეული, გულისხმობდა 7 კაცს, რომელთაგან თითოეული ერთ ბაშად ითვლებოდა. მეორე საუკეთესო ცხენს, მესამე ხმალს, მეოთხე ჯავშანს, მეხუთე მატკას და ასე შემდეგ. აღნიშნული ბაშები უნდა გადაეხადათ წესის ამერ, დანარჩენები იცვლებოდა უძრავი და მოძრავი ქონების გადაცემით. ახლა ესეთი გრადაცია, ვთქვათ, ბაში როცა თავადის აღიდა 100 ბაში, აზნაურის აღიდა 50 და დაბიოსი, ვთქვათ, გლეხის ღირდა 20-25 ბაში, ნუ ეს ბუნებრივია, იწვევდა რეგულმაყოფილებასაც, რომელიც რაღაც კორექტივს მოითხოვდა, მაგრამ ეს კორექტივი ამის დადგენილი ნორმის შეცვლა არავის არ შეეძლო. ერთადერთი იყო ეს უფლისესთა საბჭოები იყიდებოდნენ, როცა ოჯახს არ გააჩნდა საშუალება საიმისო, რომ რა თქმა უნდა გადაეხადა ეს დაზარალებულისთვის, მაშინ ცდილობდნენ როგორმე მათ შერიგებას. შერიგების ერთ-ერთი ფორმა იყო, რადგან თუ ეს ოღონდეს იყო ინიციატივა, ესე იგი დამნაშავის მხრიდან, რომელიც შევარდებოდა სახლში, მოკლულის სახლში და ან კერის ჯაჭვს აულებდა ხელს და დაიფიცებდა, რომ ის დღეიდან მათი შვილი იქნებოდა, ან მივარდებოდა მოკლულის დედასთან და მკერდზე თავს მიადებდა, რაც ტოლფასი იყო იმის, რომ შვილის აყვანის ჩვეულება ამოქმედებულიყო. იყო კიდევ სხვა მომენტები, როცა მაგალითად ოჯახი და დამნაშავე ოჯახი ყოველგვარი ფასის გარეშე, მაგრამ იქ გამეფებული იყო სყიდვითი ქორწინება, საცხოვრის სყიდვა და ყოველგვარი გამოსასყიდის გარეშე ცოლა დაძლევდა მოკლულის ქალიშვილს ან ოჯახის რომელიმე წევრს. ძირითადად ეგეთი სურათი ჩანს, არავითარ შემთხვევაში, თქვათ, იმის თქმა, რომ
ჩერქეზები დიდა არგი და ესე კლავდნენ ერთმანეთს ორგვარი ცერემონიის გარეშე ბრჭყალებში ეს წარმოუდგენელია ეს უნდა ყოფილიყო რაღაც სერიოზული დანაშაული უპირველეს ყოვლისა ეს უნდა ეს იყო ღირსების შელახვა ვინმესი ეს იყო თქვა ქალის ღირსების შესაქმნელა უპირველეს ყოვლისა რომელიც უპატიებელი იყო და რომლის გამოც საერთოდ კომპენსაციის მიღებაც კი აკრძალული იყო თქვა და რომელიც არავალდებულებდა მკვლელს თქვა მოეკლა ქალის შეურაც ყოფე ისა მკვლელს კი არავალდებულებდა მოკვლის შემთხვევაში ამ შეურაც ყოფის მომკვლის შემთხვევაში კომპენსაცია გადაიხდა. ამაზე შეთანხმებული იყვნენ, ეს დადგენილი ნორმა იყო და ამიტომ არავითარი ესე იგი სხვა პრობლემა არ უჩნდებოდა მკვლელს. აი ასეთია დაახლოებით რა, რაც მოკლედ შედარებით, მოკლედ მინდოდა მეთქვა. დიდი მადლობა ბატონო მიგზა. ეკითხები თუ იქნება, რა თქმა უნდა, გავცემ პასუხს. დიდი მადლობა ბატონო ნუგზარ თქვენი მოხსენებისთვის. მე ვფიქრობ, რომ აი მოკლედ კონკრეტულად გადმოიცით თქვენ თქვენი საქმეები და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი თქვენი ლექცია ძალიან ბევრი სტუდენტისთვის გახდება ეს შთაგონების წყარო, იმიტომ რომ თქვენ უამრავ ტრადიციას შეხედეთ, უამრავი ასპექტი გამოყავით, უამრავი ფორმაზე ისაუბრეთ ამ ტრადიციების აღსრულებისა და წარმოაჩინეთ ეს ჯერქეზული და ადიღეური ტომების ყოფა, როგორ ცხოვრობდნენ, როგორ იყო მათი ყოველდღიურობა. ხშირად საუბრობთ ხოლმე ჩვენ ისტორიაზე, ერთი მეფე მოვიდა, მეორე დაიპყრო, მესამემ გააგდო და ასე შემდეგ, ერთმა იმპერიამ დაიპყრო, მეორემ ჩაანაცვლა იგი, მაგრამ გვავიწყდება ხოლმე საუბარი იმაზე, როგორი იყო ხალხის ცხოვრება, რა უჭირდათ, რა უხინთათ, როგორ ურთიერთობდნენ ერთმანეთთან და მე მგონია, რომ ეს ლექცია ფარდას ახსნის აი ამ მივიწყებულ სფეროს რომელსაც ჩვენი სტუდენტები თუ ჩვენი აკადემიური სფეროს წარმომადგენლები ნაკლებ ყურადღებას უთმობენ ხოლმე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენი მოხსენების. მადლობა თქვენ, ბატონ ლევან, დიდი მადლობა კავკასიურ სახლს, რომ გვაძლევს ამ საშუალებას, აძლევს საშუალებას ახალგაზრდებს და მიიღონ გარკვეული ცოდნა და იმისთვის, რომ თქვა თქვენ ასე ზრუნავთ თვითონ ამ კავკასიური კულტურის, კავკასიური გაიხარეთ ერთობის პროპაგანდისტვის, აგიტაციისთვის და ასე შემდეგ. გაიხარეთ. დიდი მადლობა, კარგად ძანდებით. მადლობა თქვენ.